მე-19 საუკუნის ეს სათემო ინიციატივები პრინციპში დაიწყო რაღაც ძალიან ინდივიდუალური პიროვნებების ინიციატივებით, იდეებით. ინიციატივების უმთავრესი მიზანი იყო პირველი და უმთავრესი იყო წერა-კითხვის გავრცელება. ეს იყო საკმაოდ ღარიბი ფენიდან გამოსული განსაკუთრებული განათლების მიმართულებით ადამიანი, რომელსაც სურდა ცვლილებები. ქვემო მაჩხანაში სოფელმა მოახერხა ის, რომ უზარმაზარი უნიკალური თეატრი ჰქონოდა, სადაც წარმოდგენები იმართებოდა და რომელსაც სოფელი ინახავდა. ინიციატივების სპექტრი და ეს სათემო, ასე ვთქვათ, გაერთიანების სპექტრი იყო ძალიან მრავალფეროვანი. ის მეხსიერება, რაც არსებობდა მე-19 საუკუნეში, რაც შეიქმნა ამ სათემო ინიციატორების, აქტივისტების მხრიდან, ეს ფაქტობრივად გაქრა, იმიტომ რომ მათი აბსოლუტური უმრავლესობა გახდა რეპრესიების მსხვერპლი, მათი ხსენებაც კი შეუძლებელი იყო. დღესაც ჩანს, რომ რაღაცა მინიმუმ ინიციატივები უკვე პაუზდება, ნათურდება, უბრალოდ თავს ანებებენ, იმიტომ რომ შეუძლებელია ამ სისტემაში მსგავსი საქმეების კეთება საფრთხის შემცველით და შეიძლება რაღაცა ძალიან მძიმედ, ძალიან რაღაცა ცუდ მოგონებებს და ცუდ ისტორიულ პარალელებს იწვევდეს.